أسولت يعني لوجو عاد سيب حسادي يعني إيرويلي ვიეთის ყიდვას ვცდილობთ 23 მარტიდან, იმიტომ რომ თავიდან გამოცხადებული იყო რომ ბილეთები გაიყიდებოდა 23-ში. მოვედით 11 საათზე, თითქმის 1 საათს გვალოდინეს და მე გითხეს რომ 24-დან გაიყიდება. 24-ში თარდა გვიკონკრეტეს საათი და 11 საათიდან შეკრებილები ვართ აქ ადამიანები და 2-ის ნახევარზე ძლივს გვაგირსეს რომ გაიხსნა სალარო. მაგრამ კიდევ იყო რაღაც შეფერხებები ინტერნეტთან და ბილეთების ჯიშთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ნაწილი ამბობდა ინტერნეტში იყიდება, ნაწილს პრობლემები შეექმნა საიტი ბილეთების ჯიშთან დაკავშირებით, ზოგი აპროტესტებდა რომ სამართლობა იყო და ორი დღე, გუშინ დღიდან დასმებული, გუშინ არ გაკრებს, მაგრამ ინფორმაცია იყო რომ 11 საათიდან უნდა გაიყიდოს დინამოზე ლოკომოტივის სტადიონზე მარტო სამმაჩი, მაგრამ არ გაკრებს. დღეს გამოიტანეს და დაახლოებით 4-5 საათია. ვეძებდი და არ არის ბილეთები და საშინელი მდგომარეობა არა, ხა მოკლედ შეცვლილი არ მინდა პირდაპირ ტექსტს უნდა დაგო შეცვლილი შეცვლილი შეხლა შემოხლა იყო ან არა აბსოლუტური არ არის შეხლა რაღა შეხლა შემოხლა უნდა გადახედე რა ხალხი დაკაცული და რამდენი ხანია რაც უკვე ბილეთ შეძენაცილოთ 8:30-ზე 3 საათი როგორც გავიგე, გუშინ უნდა გაიყიდულიყო ბილეთები და მაგდენი არ ვიცი, ვიგე და 4 ბილეთი. 30 ლარიანი. დრამი ხაროზე გააცხედეთ, შეხლა შემოხა. ო, რა რა და გაჭედაო, შიგი იყო, მათ იყო, დაბლა იყო, ვერ გავიგე რა. თქვენ ბილეთს თუ აწერიო ფასს? ფასი მეწერება და მაგინა. მოცი რა. ისო არა, ვიქნო. კი, მაგალითი ისო არა, ფასს გაფიცებ და მოცი. მაგინ და ამწიდეო, მაგინ. სერიოზული ისოა. არა, მაგ ინტერი ჩაირთო ხა და თერთმეტი საათიდან და უკვე ხან დაიხურა ხან გაიღო ხან რა ვიცი რა მიზეს გვეუბნებოდნენ 20 წუთი ნახევარი საათი მაგრამ არ მორჩა ამათი დავით არაბა და ეხლა აქ აწერია მიხეილ მესხის სტადიონის ბილეთებია დინამოა მაგრამ არ ქონდათ ბილეთები ეთყობა და მიხეილ მესხის სტადიონზე ბილეთი დაბეჭდილია როგორც მესხის სტადიონი ესე იყო რა ვიცი აი მიხეილ მესხი მიხეილ მესხის სტადიონი მარტიდან და მაინტერესებს რატომ შეფერხდა ეს პროცესი და რატომ არ დაიწყო ცოტა უფრო ადრე.
შეფერხდა ვინაიდან წარმოიშვა რატოული ტექნიკური პრობლემები და ახალი ტურნიკეტების სისტემა დანერგილი და ამაზე აწყობის დროს გამოჩნდა რაღაც ტექნიკური პრობლემები ამ ეტაპზე მოგვარებული არის ყოველდღიურად 12-ს ავად მუშაობს ბილეთებზე და ეს ბილეთებზე ფასი რატომ არ აწერია მოლარი შეცდომა არის თუ ეს ტექნიკური პრობლემაა ხო ზოგიერთ თუ არ თუ მსგავს პრობლემას ვინმე აღმოაჩენს თავის ბილეთში უნდა აუცილებლად მიმართოს ისევ სწავლას რომ არასწორად ამობეჭდა ბილეთი იმიტომ რომ სულ ახალი სისტემა არის და რაღაცა პატარ-პატარა იმებს უშვებს ხარვეზებს მაგრამ ველას ამოუჩენთ ელექტრონულად ხდება ეს ყველაფერი ის ასახული არის უკვე იმის ბილეთი არ დაეკარგებათ უბრალოდ თუ რაღაცა პრობლემა იმის გამოიწვია განაყიდველებთან დაკავშირებით მაინტერესებს კიდე თუ განაყიდველებთან პრობლემა არაფერს ვერ ახერხებს იმიტომ რომ მაქსიმუმ რამდენი ბილეთი გატანა შეუძლია ერთ ადამიანს 5